მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ზელანდი ასე თემაზე. 35 დღეში რა შეიძლება თქვენს ცხოვრებაში? რაღაცომღაც 35 დღე. აი ესე, არც 29, არც 28, არც 30, 35 დღე. 35 დღეში რა შეიძლება თქვენთან მიმართებაში? Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს 35 დღეში რა შეიძლება თქვენს ცხოვრებაში. ნახოთ. პირველი 10 დღე. პირველ 10 დღეს როგორ ხედავს? თქვენი პესიმიზმი ამოვიდა, თქვენი ფიქრები ამოვიდა, დეპრესიული ხასიათის. ნახეთ, ტაროში ეს არის კოშკი. Მაგრამ ამ ტაროში უფრო სხვანაირად ხატია. პესიმიზმი, აგრეთვე, იცით, რაღაცა გაქვთ დასახული მიზნად და ძალიან გიძნელდებათ რაღაცაი, თითქოს ილუზიებში ხართ, რომ მე როგორ შევწუდები აი ამ ჩანაფიქრს. ის ხო ჩემგან ძალიან განსხვავდება, ის ხო ჩემგან ძალიან შორია და ის იწვევს თქვენს, ასე ვთქვათ, ამ ფიქრებით დამოკიდებულებას აი ამ ჩანაფიქრზე. Პირველი 10 დღე ჩანს აი ასეთი თქვენი დამოკიდებულება. ნახეთ, აქ რა ჩანს კიდევ? თქვენი ფიქრები აი ამ ერთგვარ გამოწვევაზე. გამოწვევა, რომელიც სამყაროდან ჩანს თქვენთვის. ეს გამოწვევა გართმევთ ენერგიას, არა? არ გართმევთ ენერგიას? თქვენი ფიქრები, რომელიც მიდის აი ამ ჩანაფიქრისკენ, თქვენ უგზავნით ენერგიას, აი ყვებავთ აი ამ სიტუაციას და ამ სიტუაციასთან დაკავშირებულ ადამიანს ან ადამიანთა ჯგუფს. თქვენ, ასე ვთქვათ, ახდენთ მათი ენერგეტიკულ უზრუნველყოფას და ეს ენერგია თქვენ გაკლდებათ. ეს არის ის ენერგია, რომელსაც თქვენ სამყარო გიგზავნით, ჩვენ რო ვეძახით ღვთის მადლს. ეს არის თქვენთვის კოსმიური სასიცოცხლო ენერგია, ხო გესმით? და რაღა გასაკვირია, რომ აქ ადამიანი ჩანს ისეთი მოწყენილი და მინდა გითხრათ, რომ თქვენ უნდა შეძლოთ აი ეს ამ დამოკიდებულების ჩახსნა აუცილებლად. იფიქრეთ კი ბატონო თქვენს მიზანზე, მაგრამ აი არა ასე ინტენსიურად. ვნახოთ შემდეგი 10 დღე, ანუ უკვე 10-დან 20 დღემდე, ხო? 10-დან 20 დღემდე. ნახეთ. თქვენში არის რაღაცა ნიჭი. არ ვიცი რა არის ეს. თქვენ ხართ განუმეორებელი ადამიანი. ყველა ადამიანი არის განუმეორებელი და თქვენც მათ შორის. თქვენ ხართ ერთი ინდივიდუმი, ინდივიდუალური ადამიანი, ერთი პერსონა, რომელიც არის განუმეორებელი. თქვენი სული არის ჩამოყალიბებული და განვითარებული იმის მიხედვით, თუ ვინ გაგზარდათ, რა ოჯახში გაიზარდეთ, რა სიტუაციაში გაიზარდეთ, ჰოროსკოპიც მუშაობს ამ შემთხვევაში, რა ხალხთან ქონდათ კონტაქტი, რა ხალხს ქონდა თქვენზე ზეგავლენა, ხო გესმით? აი ასეთნაირად ყალიბდება სული და აქედან გამომდინარე ადამიანთა სულები ერთმანეთისგან ძალიან განსხვავდებიან აი ამ რაღაცეებით, იმიტომ რომ ყველა ადამიანი სხვადასხვა სიტუაციაში იზრდება და ვითარდება. აქ ჩანხართ თქვენ როგორც განუმეორებელი ორიგინალი ერთი ადამიანი, ინდივიდუმი, პერსონა და თქვენ წარმოადგენთ აი როგორ გითხრათ, თქვენ შეგიძლიათ რომ თქვენს თავში აღმოაჩინოთ ის ორიგინალური რაღაცა თვისება, რაც სხვას არ გააჩნია მაგალითად. თქვენ არ გამოგადგებათ მიმბაძველობა, იმიტომ რომ თქვენშივია რაღაცა ისეთი, რომელიც თქვენ გამოგაჩენთ სხვა ადამიანებისგან. თუ გინდათ რომ თქვენ ცნობილი იყოთ, თუ გინდათ რომ თქვენ ცნობილი იყოთ, აღმოაჩინეთ აი ეს, რაც არის თქვენში და განავითარეთ. განავითარეთ, თქვენ იქნებით განუმეორებელი და ძალიან ცნობილი ადამიანი. თან სამყაროც გეხმარებათ. ღვთის მადლი მოდის თქვენზე. აი ესე, თქვენ გაშინებთ ხანდახან თქვენი შესაძლებლობები, რომ არა, მე ამას როგორ შევძლებ, არა, მე ეს არ შემიძლია, ის ჩემზე უფრო ძლიერე, ის ჩემზე უფრო კარგი, ის ჩემზე უფრო მწოდნეა. არავინ თქვენზე უკეთესი არ არის. თუ თქვენ აღმოაჩენთ საკუთარ თავში
აი იმ რაღაცა ინდივიდუალურს, რომელიც მარტო თქვენ გაგაჩნიათ. Არ არსებობს ასეთი რაღაცა იქნება. Უბრალოდ დროთა განმავლობაში შეიძლება თქვენმა მშობლებმაც არ განავითარეს აი ეს რაღაცა უნარები თქვენში და ასე ვთქვათ, ჩაკირულია თქვენში. Თქვენ ნებისმიერ დროს შეგიძლიათ ეს გახსნათ, გააღვიძოთ, გააღვივოთ და ამოვიდეს როგორც ყვავილი ისე. Ის უნარი, რაც თქვენში ძალიან საფუძვლიანად ჩაკირეს თქვენმა ასე ვთქვათ, წინაპრებმა, თქვენმა ოჯახის წევრებმა, რომლებმაც უბრალოდ არ მიაქციეს ყურადღება აი ამ თქვენს ნიჭს და უნარს. Შემდეგი, ესე იგი, 10-დან 20 დღემდე ვნახოთ, როგორ ჩანხართ. 10-დან 20 დღემდე უნდა შეიყვაროთ საკუთარი თავი. Აუცილებლად. Თქვენ სულ ზრუნავთ სხვებზე. Სულ ქველმოქმედი, კეთილი. Pulis gamghebi, pulis mimtsemi, damkhmare, es khart tken, magram sakutari tavi, pirvel rikshi sakutari tavi gakhsovdet. Pirvel rikshi. Tken khart zalyan daghlili, gadaghlili adamiani da minda rom ertkhl chaikhedot sargeshi ise, rom chaikhedot tkens tvalebs da utkhrat sakutar tavs. Vin var me da rogor zrunav chems tavse. Და საკუთარ თავს ელაპარაკეთ. გაკლია რამე? Რა გინდა? Რითი დაგეხმარო? Რაც გაკლია, მითხარი და გაგიკეთებ. Უთხარით ესე საკუთარ თავს და ისეერად მიიღებთ პასუხებს. Რაც გინდათ, რაც გსურთ და თქვენ არაკეთებთ საკუთარი თავისთვის. Შემდეგ, ანუ შესრულდა 20 დღე, ხო? მესამე ათეული 20-დან 30 დღემდე. 20-დან 30 დღემდე აი აქ ამოვიდა არგანი, რომელიც პირდაპირ გვეუბნება, რომ თქვენ ხართ ღვთის შვილები, ღვთის სახებად, ღვთის მსგავსად გაჩენილი ადამიანები. თქვენში არის ღმერთი, თვით ღმერთი და თქვენც ისევე როგორც მამაზე ცირს, ასე ვთქვათ, თქვენც გაგაჩნიათ იგივე უნარები და თქვენ შეგიძლიათ რომ მართოთ თქვენი ცხოვრება ისევე როგორც აი ზედა ზეციური ძალები, ზეციურ ძალებს აქვთ ამისი უნარი. Იმიტომ რომ ეს მადლი ღვთისა გადმოდის ჩვენზე და ჩვენც იგივენაირად შეგვიძლია იგივე სასწაულების მოხდენა ადამიანის უნარებს. Ადამიანის უნარები ეს არის სასწაული, ჯერ თქვენ თვითონაც არ იცით რა თვისებებს ფლობთ ჩვენ ადამიანები. Ჩვენ შეგვიძლია დისტანციურად ვმართოთ მეორე პიროვნება ჩვენი აზრებით, ჩვენი ფიქრებით. Ჩვენ შეგვიძლია სხვა ადამიანების განკურნება ჩვენი უნარებით, ენერგოინფორმაციული ველით. Ამაზე ალბათ დადგება დრო, რომ ხმამაღლა ისაუბრებენ და ალბათ სკოლაში შემოიტანენ ამ საგანს. Როგორ რა უნარები და რა შეუძლია საერთოდ ადამიანს აი თავისი აი ამ ენერგოინფორმაციული ველით რა სასწაულების მოხდენა შეუძლია. Მოკლედ აქ ამოვიდა მესამე ათეული 20-დან 30 დღემდე. აქ ამოვიდა ესეთი გამაფრთხილებელი, რომ თქვენ გეუბნებათ სამყაროს, შენ ხარ სამყაროს შვილი. Და შეგიძლია მოახდინოს სასწაულები. Ნუ ხარ დათრგუნული, რატომ ხარ მოწყენილი? Შენ შეგიძლია იგივე სასწაულები მოახდინო როგორც ღმერთმა, ასე ვთქვათ, ღმერთს რო ვეძახით ჩვენ, როგორც სამყარომ მოახდინა, როცა მან შექმნა დედამიწა, როცა შექმნა სიცოცხლე ამ დედამიწაზე, ჩვენ შეგვიძლია ასეთი სასწაულების მოხდენა. Ჩვენ ვართ მიკროსამყარო ამ დიდ სამყაროში, ხო გესმით? Აი ყველაფერი მიკრო ჩვენშია, აი ამ დიდი სამყაროს მსგავსი არის ჩვენში. Და ვნახოთ აბა როგორ იგრძნობთ თავს თქვენ აი ამ ასეთი. Თქვენ მოგეხსნებათ ტვირთი. რაღაც ტვირთი, სულიერი ტვირთი, ახლა ფიზიკური ტვირთი აღარ იქნება, ეს არის სულიერი ტვირთი, რომელიც თქვენ გამძიმებთ ძალიან. Რატომ აიკიდეთ თქვენი ნებით აი ეს ტვირთი? Რატომ? Რატომ ხათრით კონკრეტული პიროვნებები, რომლებიც
რომლებმაც უпросურად შეგაბრალათ თავი, რომლებმაც ასე ვთქვათ, მოიკატუნეს თავი, რომ მათ არ შეუძლიათ არაფერი და ამ დროს თქვენ, რომელსაც შეგიძლიათ ფიზიკურადაც უფრო მეტად ძლიერი ხართ, მე დაგეხმარები, მე დაგიდგები გვერდით გესმით, აი რაღაც აი ესე. ესეთი გვერდში მდგომი ხართ თქვენ. Magram tkven gavizqdebat rom tkven zalen vorotat iqenebt samqaros mier gamogzavnil energieps imitoro tkven plan gavt gesmit tkven sxvas axmart es ki ar aris dagarguli samqaroshi qvelaperi akumulirdeba da samqaro qvelapers akvirdeba tkveni energiebi grovdeba da rogorc madli is amas qvelapers khedav samqaro ekhla rogor mokhmardeba es tkveni energia im konkretul pirovnebas an konkretul situatsias es kholot samqaro mitsis magram tkven rom aklebt sakutar tavs ese tskhomaris khomaris esets anu nakhit raxdeba tkven chagravt tkvens fizikur sxeuls romsats aklebeba ai is energia romsats tkven sxvas an sxvebs ugzavnit es zalyan mishnelovania ak chans adamiani romsats უკვე უჭირს კიბეზე ასვლა, იმდენად გაიზარდა მისი ტვირთის რაოდენობა და ტვირთის ზომა. Ხო ხდებით, აი ასეთი სიტუაცია. ეს ხართ თქვენ. Და ბოლოს ნახოთ, 5 დღე დარჩა, 35 დღე, ხო? 30-დან 35-ის ჩათვლით და ნახოთ. Ak chance sxvisi mizani, ai zustat ai es razedats saubrobdi. Sxvisi mizani, sxvisi miznebi gak tken kiserse tsamokidebuli. 10-ianis tsifri, imedia rom amis am informatsiis gazhgerebis shemdeg tken etsdebit rom shetsvalot tkeni kursi da tkeni tskhovreba. Adamiani romelsats askhedan, ravitsi me zagli gori kata qela mapatiet, magram da adamianebi kide, kho? Ძაღლმა და ღორმა რა დააშავეს, კი ბატონო, უნდა დავეხმაროთ ბუნების შვილებს. Მაგრამ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ ორი ხელი, ორი ფეხი, თუ ავადა არ არის ადამიანი, რა შეჭირდება მას დახმარება, ოღონდაც გამაგებინეთ ერთი. Თუ არის სრულწლოვანი, თუ აქვს ორი ფეხი, ორი ხელი, მოძრაობს, დადის, აქვს აზროვნება, იმას დახმარება არ ჭირდება. Იმან უნდა იმუშაოს, წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ადამიანი გაფურცდება. თქვენ უწევთ მას დათვურ სამსახურს, რომ ესე იგი ის გაზარმაცდეს, გატლანქდეს, გაუხეშდეს და სხვა თორები დაავადდეს, იმიტომ რომ რაც არ მუშაობს, ის ჩლუნგდება და კუნთი რომ არ მუშაობს, ის ავადდება, ხო? ამიტომ მიეცით ხალხო, საშუალება ადამიანებს იმუშაონ და თვითონ თავისი შრომით მოიპოვონ ფული, ნუ გადამბრიეთ, რა თუნდაც მათ დახმარება. Მე სიმართლე რო გითხრათ, ამას საუბრობ ემიგრანტების მისამართით. ემიგრანტები, რომლებიც წასულები არიან საზღვარგარეთ, უმძიმეს სამუშაოებს ემუშაობენ, უმძიმეს ვიღაცის ფეკალიებს მინდავენ. აწიე დაწიე ამ სიმძიმე მოხუცი ისა, ესა გადაწიე, გადაატრიალე, გადმოატრიალე, ვისაც ეს არ გამოუცდია, ის ვერ მიხვდება. Ამაში აღებულ ფულს გზავნიან თავის ოჯახებში, ქმრებთან, რომლებიც წამოპარჭიკებულები არიან ტახტზე, მხართეძოზე, აი ასეთ ქმრებს უგზავნიან ფულებს და მერე ნუ აღარ გაგიკვირდებათ, ძვირფასო ქალბატონებო, რომ იმ ქმრებმა თქვენს ჩუმად გაიჩინოს ვიღაცა და სხვას მოახმაროს ეს ფული. Ნუ გაგიკვირდებათ და არც უნდა დაგწყდეთ გული, იმიტომ რომ თქვენ ხართ პირველი ხელშემწყობი. Ეს ძალიან შორს წაგუყვანს და უკვე წაგუყვანა კიდევაც ამ თემამ. Მაგაზე შემიძლია მთელი ვიდეო ჩავწერო. Ეს არის ტრაგედია, ქალბატონების ტრაგედია. Რომ ასე იგდებენ თავს, აი ამ ძალით იგდებენ თავს გაჭირვებაში. Მოკლედ, აი ეს ტვირთი ამოვიდა თქვენთან დაკავშირებით და აქ ჩანს ნახეთ უპირობო სიყვარული. Ეს არის საუბარი სულზე. Da, სხვათაშორის 35 არკანთან დაკავშირებით ვიტყოდი ამას, რომ თქვენ იმსახურებთ ქალბატონებო ყველაფერს კარგს. Თქვენ ხართ უმაღლესი ადამიანები და გამომივიდა საუბარი ემიგრანტებზე, წარმოგიდგენიათ? Ისეთი ინფორმაცია გამოვიდა, რომ გამომივიდა საუბარი ემიგრანტებზე. Აი ნამდვილად თითქოს ემიგრანტები დავინახე ამ ინფორმაციაში. Თქვენ ყველაფერს კარგს იმსახურებთ. Мамакацები მუხლზე უნდა იდგნენ თქვენს წინაშე. მუხლებსე და პატივს უნდა ქცემდნენ. Აი ესეთი ხალხი ხართ, ესეთი ქალბატონები ხართ თქვენ.
Da, idev minda, amovigo, drag tavasob, drag girchevt. Nu, principiu, tavidan bolum derceve bigo, dar o zelandis smirt amosules informația. Da, vnahotava sami cardit, drag girchevt, tkven. Drag girchevt. Ai hedot sashi, da gaat nu biru turahte, bat kven schorebashi. Isem madli, rats modis, htisgan. Anu. Ișe musavali ikneba tu rats ikneba, ez qvelaperi ari tkventvis. Tu tkven ez madli ar daapaset da tu gaaniavet, ძალიან ადვილად შეიძლება გადაიღოს, ასე ვთქვათ, როგორც აი წამოსული წვიმა რო უცბად რო გადაიღებს. Ძალიან უცბად შეიძლება რო გადაიკეტოს ამის გზა. Ამიტომ ძალიან გთხოვთ პატივი ეცით ამ მადლს. Ativi ețit, dar ristvisat schart țasuli, zogi bini sahidlatari țasuli, zogi ristvis, zogi ristvis, dar ipicret ai imaze, rats velazem nișnulovania tkventvis, sasi coțhlot, piradat tkventvis, pirvel rikši ipicret sagutar tauze, dar danarčeni șemdek ojahist evrepse. Mihutit hom rasat svambob, ai cemuk argebo, gahsovdet hutis madli, romet tkvenze gadmodis. Da, paset, da, madluba, tkvit, ovel nabice. Ovel nabice, madluba, utharit, tkvens parvel angelozeps, tkvens zeciun parvel zalebs, rom, gadzlevt sashualebas, gadzlevt energias, gadzlevt hones, rom imushaut, da, asutkvat, tkveni chana pikri aisrulot, tkveni chana pikris asrulebashi, gehmarebat samaro. Ai ese, deci vianurat gamoirenet, ai es madli. Moglet gavigzul da sa rakvia saubar, gavigzul da saubar, et oba mindo da am temaze saubar, zalian. Hoci mugarge voda da like et video, moit onet, eha kolimet, eba da imitul čkarob, melute bauke kalbatoni. Gamohatet tkveni madli reba videos kemo da like, titol tkveni like, umnișnulovanesia čem tvis, tkven tvis, darosvis da daros arhis zarmateba kanvitarebis tvis. Rače eheba madvisac moga surubat personalura daros gašla šegedziliat damirekot. Hutic hrac hra, hutic vidi švidi, sami otchis sami. Vime ureb hutic hrac hra, hutic vidi švidi, sami otchis sami. Da, mireket, da, vi mesijet, da, tkvat dro sati, da, tkven tvis gavšalot, daro, tkven save shegitkhvebze, tkveni ve chartulobit. Am informatsiit tkven iknebit gaptkhilebuli, anu sheiaraghebuli. WhatsApp-shi, Viber-shi, Messenger-shi, Skype-shi, Telegram-shi, da, mireket, da, ai ase chavuskhdet, da, visaubrot tkvense. Minda gesurot jamtelova, bedinireba, kargatqopna, da, khtishetsevna, konodet, momoval shekhvedramde.